სხვათა შორის და ძერფას ოტელე მაყურებლობა ისეთ კარ კომპოზიციას უსმენდით, რომელიც რამშტაინმა წარმოადგინა, რომელსაც დოიჩლანდ ეწოდებოდა მრავალწლიანი პაუზის შემდგომ, ღირსეულად დაგვებრუნდნენ, თუმცა როგორც სიმღერამ, ასევე მისმა ვიდეო რგოლმა, სრულიად დედამიწაზე აზრდა სხვადასხვაობა და ბევრი ადამიანის გაღიზიანება და გაბრაზებაც კი გამოიწვია. რაც შეეხება გადაცემის სტუმრებს, დღეს მიხარია, რომ ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია, სწორედ ეს საკითხი, რომელიც მნიშვნელოვანი გამოწვევაა, როგორც დედამიწისთვის, მათ შორის საქართველოსთვის, ძალიან საყვარელი ადამიანები უნდა წარმოგიდგინოთ და გააგაცნოთ. ნინი წიქორიძე, გიორგი რობაქიძე, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლობა რა და სტუმრებო, ძალიან მიხარია, რომ ხარ ჩვენთან ერთად. ნინი, არერქსის ყოფილხარ ხო გასულ გადაცემებში ჩვენი სტუმარი, მაგრამ დიდი პაუზა გამოვიდა და დღეს კარგი ამბებით ხარ მოსული. მოგესალმები, აბა როგორ ხარ პირველ რიგში? გამარჯობა, პირველ რიგში ვარ ძალიან კარგად. კახარებული ხო? გიორგი, პირველად ხარ დღეს ჩემს ეთერში. პირველ რიგში განწყობა მითხარი როგორია და ხომ არ ნერვიულობ საერთოდაც? საერთოდ არ ნერვიულობ. მით უმეტეს შენ მეგობართან ერთად ხარ ხომ მოსული აქვე? და თუ რატომ ალბათ მივხვდებით ხო გადაცემის როლობის დროს. ნინი, ვიდრე უშუალოდ 20 ივლისამდე მივალთ ხო? სკეით პარკი, ეს სურვილი არ ერთგზის გაგიჟღერებია თუნდაც ჩემს ეთერში და შემდგომ ეღირსაო ქუთაისო ხო სკეით პარკი. თხოვნები და თქვენი სურვილები, რომელიც როგორც იქნა იყო დაკმაყოფილებული ხო? მოდი დავბრუნდეთ წარსულში და გავიხსენოთ, რაოდენ დიდი სურვილი იყო რომ სკეით პარკი ხო რთული წარსული, მაგრამ ეხა კარგია რომ გვაქვს გეღირსათ, ეღირსა ქალაქს. ითხოვდით სკეით პარკს ეს? კი, მე პირველად 2010 წლიდან ვითხოვდი. ოჰო. ხო, ანუ პირველად 10 წელს ვიყავი, რომ მერიაში განცხადებით შევედი. დედა ჩემი წავიყვანი თან, იმიტომ რომ უფრო ზედემი მჭირდებოდა და მაშინაც რა თქმა უნდა დაპირება იყო, დაპირება ყოველ წელს იყო. და შესრულება არა, უბრალოდ დაპირება იყო. და ეს მრავალწლიანმა დაპირებამ, ანუ არ მოგადონა, ხო? არა. და ანუ მე ვისწავლე ესეთი სტრატეგია, რომ მედია საშუალებები. აჰა. ყველაზე დიდი დარტყმა. ანუ მედია საშუალებები. ანუ დარტყმები განახორციელა მედია საშუალებებიდან და გამოიღო შედეგი? კი, ნამდვილად. მე ვფიქრობ, რომ სწორედ მედია საშუალებების დამსახურება გარკვეულწილად ეს, რომ ქუთაის ეღირსა სკეიტი. და როდის ეღირსა ქუთაის სკეიტი? 2017 წელს ბატონი გიორგი ჭიღარია რომ მოვიდა მერად. სანამ მოვიდოდა, მანამდე დაგვპირდა, რომ პარკს გაგგეთებდა. დანაპირები შეასრულა. მოკლედ, გეღირსაც სკეით პარკი და აქტივობები, რომელიც განხორციელდა ხო აი ამ პარკზე, თუმცა იქვე იმ ვანდალურ ფაქტებსაც უნდა ვისაუბროთ ხო, რომელიც შენი და შენი მეგობრების გაღიზიანებასაც კი იწვევს პერიოდულად. ხო, ეს ანუ პარკი სანამ გაკეთდებოდა, პიანეთა პარკი გვინდოდა, რა თქმა უნდა, პიანეთა პარკში რო გაკეთებულიყო, მაგრამ ვერ ვიფიქრებდი თუ ანუ შეიძლებოდა ქუთაისში ყოფილიყო ესეთი ახალგაზრდები. უბრალოდ ადამიანები, რომლებიც ესე შემოიჭრებდნენ პარკში, ქვეითებს გულისხმობ. ანუ ეს რაც პარკი გაიხსნა მის მერე არის ესეთი სიტუაციები, ძალიან ხშირად არის ბავშვებს შორის გარჩევები, რომ ანუ ჩვენი ბავშვები სკეით პარკში, ვინც რეალისტის ბავშვები და ცალკე ბავშვები, რომლებიც აბირჟავებენ პარკში, მათ შორის ძალიან ხშირად არის რაღაცნაირი ტრადიცია, ხო? ანუ ხელს გვიშლიან სრიალში. და როგორია შემდგომ ამ შენი სტრატეგია ამ შემთხვევაში, ნინი? რაც პარკი გაიხსნა, ამ სტრატეგიაზე ვფიქრობ. ამათ როგორც ჩანს მედია საშუალებებით ვერ შევაშინებ, ამიტომ ჯერჯერობით არ ვიცი რა იქნება, მაგრამ იმედი მაქვს რაღაც იქნება მიღებული ისეთი ზომები, რომ მოვაგვაროთ ის, რომ ის 7 წლიანი შრომა, რომელიც ჩვენ ამ პარკის გაკეთებაში ჩავდეთ, არ დაიკარგოს და ანუ ჩვენ რისთვისაც 7 წელი ვიბრძოდოთ, ამ ახალგაზრდებმა ესე უცებ არ გაგვინადგუროს. გიორგი მოიწყინა და მოდი მოგესალმები კიდევ ერთხელ გიორგი, მოდი მიამბე შენი საყვარელი მეგობრის სკეიტის შესახებ. როდის დაუმეგობრდი და რა გაკავშირებს? თითქმის 1 წელია რაც სკეიტზე ვკატავ. და ანუ გასართობად ვიყინებ დროის გასაყვანად და უფრო სერიოზულადაც ვუდგები, რომ ახალი ლეთები დავამღამო და უფრო საყვარელი. ბევრი ღონისძიებები ჩატარდეს ამ სკეით პარკში, რომ უფრო განვითარდეთ. 20 ივლისის აქტივობაში ხარ ხო ჩართული? აბა მითხარი როგორი ამზადები, ვიდრე ნინი ისაუბრებს, რისი ხილვა იქნება შესაძლებელი? ეხლა პარკში აქედანაც მივდივართ, რომ უფრო კარგი ლეთები დავამღამოთ, რაღაც ესენი გავაკეთოთ და რა
რა შეგიძლია უთხრა შენს თანატოლებს, ვინც არ იცის ხო თავისუფალი დრო როგორ გამოიყენოს? რავი, უბრალოდ იყიდოს სკეიდი, მაგრამ აქ სამწუხაროდ ქუთაისში არ არის სკეიდის მაღაზია, რომელშიც ჩვენ შეგვიძლია ვიყიდოთ და ამიტომაც ცოტა ძნელი საყიდელია ეს სკეიდი. მაგრამ თავარია სურვილი ხო, როგორც ჩვენ შემთხვევაში, თუ კი მოინდომებენ, აუცილებლად ავსრულდებათ. რამდენი წლის ხარ გიორგი? 12. და რა სწავლობ ხო, ლოგიკურია. მოდი მითხარი რამდენად კარგი და ბეჯითი მოსწავლე ხარ და სკეიდი ხომ არ გიშლის ხოლმე ხელს, რომ გაკვეთილები ესე ხარისხიანად მოამზადო? არა, როც ჯერ გაკვეთილებს მოვილებ და მერე უფრო სრიალს დავუთმობ მერე დროს. ანუ შეიძლება შენს გეკმებში რომ არ უღალატო შენ საყვარელ სკეიდს ხო მომავალშიც? ნინი, მითხარი, აბა რა ხდება ახლა 20 ივლისს? 20 ივლისს, ანუ ეს არის ესეთი ღონისძიება, რომელიც პარკი რაც გაიხსნა, ჯერ არ ჩატარებულა, გახსნას კი არისო ესეთი და ანუ დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი გამოვა, როგორცაც ველოდები. ანუ იქნება სკეიტის შოუ, როლიკების შოუ, ველობაიკერების შოუ. და ეს მხოლოდ ქუთაისში მოყვაც ადამიანები ხდებიან ქართულში, იმიტომ რომ ჩვენ უკვე საკმაოდ დრო გქონდა იმისთვის, რომ ანუ პარკში ზოგადად პირველივე მისვლაზე რთულია, რომ რაიმე ილეთები ისწავლო, მაგრამ ჩვენ უკვე საკმაოდ დიდი დრო გქონდა იმისთვის, რომ უკვე შევეჩვიოთ პარკს, შევეჩვიოთ პროსტორეთ და ამიტომ ეხლა მზადვართ, რომ ქუთაისელ საზოგადოებას ვაჩვენოთ, თუ რა შეგვიძლია ჩვენ. რამდენი ხანია მზადდებოდი აი ამ დღისთვის? როგორია შენი მოლოდინები ხო? მითხოთ, ეს არ ყოფილიო ესეთი დღეთან ამბო. ანუ რომ ჩამოვედი ქუთაისში, რამოდენიმე დღე არაც ჩამოვედი და რომ ნახე პარკში როგორი სიტუაცია იყო, გავბრაზდი. მაგრამ ერთი ძალიან კეთილი ადამიანი მოვიდა ამ კონსტიტუციის შესახებ, იდეა გამაცნო, რომელიც მე პარკის გახსნის დღიდან მინდა რომ გავაკეთო. და ანუ გამაცნო იდეა, გამოთქვა მხარდაჭერა ჩვენს მიმართ, იმიტომ რომ ეს ადამიანი ხარს გვიჭერს, რაც პარკი გაიხსნა მის მერე ჩვენ. და აპარატურა იქნება ეს, ვთქვათ, კონსტიტუციის უფრო ორგანიზება ამ ადამიანის, ვთქვათ, სერზია და გვეხმარება, ამიტომ მეც ჩავრთე ჩემი გონება. და რაში მდგომარეობს გონების ჩართულობა? შეიძლება რამოდენიმე აქტიური ახალგაზრდა, რა თქმა უნდა, შეიძლება ვთქვათ, კარგად შეარებდეს ბავშვი, მაგრამ ზოგადად მიყვარს აქტიური ახალგაზრდები, ვინც ლაპარაკობს, არ ერიდება ვთქვათ საზოგადოების წინაშე საკუთარი თავის წარმოჩენას და შევკრიბე ესეთი ბავშვები, დაახლოებით 15-მდე ვართ. სკეიდი, ველოსიპედები, როლიკები და აი სალტოებს რაკეთებენ ბავშვები, წაისერები. ეს ბავშვები ჩართე ღონისძიებაში და ყველა გამომცდელს სასოკე წარუდგენთ, რომ საზოგადოება კონკრეტულად ის ადამიანები გაიცნოს და ჩავატარებთ შოუს. ანუ მათ საკუთარი შესაძლებლობების წარმოჩენის ძალიან კარგი საშუალება აქვს და ხალხმა გაიცნოს ხო? აჰა, და რაც მთავარია, ჩვენ გვყავს პატარა ბავშვები, სწორედ გიორგი ხო ერთ-ერთი? კი. რომ ჩამოვედი, მე ძალიან გამიხარდა, რომ ეს პატარა ბავშვები ვიხილე სკეიტ პარკში და ეს ბავშვები აკეთებენ მართლა ძალიან საოცრებებს, იმიტომ რომ მე ტიპირადად, ანუ პარკში რო შევედი, ძალიან გამიჭირდა ეხა რამპაზე ასვლაც კი და ეს ბავშვები ამ რამპებზე სრულიად წყლის მნიშვნელობით დაფრინავენ. გიორგი, როგორ ისწავლე საკუთარი ძალები? თუ გეხმარებოდა? გეხმარებოდნენ, ნუ უფრო განვითარებული ხალხი სკეიტზე და ალბათ ფილისები. აჰა. ქუთაისში შევისწავლეთ ეს ყველაფერი? დი. ოჯახის წევრების დამოკიდებულება როგორია? ამდენად გიწყობენ ხელს? მიწყობს ხელს. უბრალოდ სკეიტის არ მაქვს კარგი, იმიტომ რომ ანუ არ არის კარგი სკეიტის მაღაზიები და ვერ ვყიდულობ. ანუ ესეც ერთგვარი მინიშნებაა, რომ აუცილებლობა ქალაქში გქონდეს ესეც იმ ტიპის მაღაზია, რომ არ გყავდეს შემდგომ განაწყენებულები. ხომ არ ნერვიულობ ხო ცივილისთვის? მით უმეტეს ალბათ ესე ფართო მასშტაბიანი გამოსვლის მონაწილეობა არ მიგიღია. არა. არ ნერვიულობ. პირველად, მაგრამ არ ნერვიულობ. ძალიან კარგი ბიჭი ხარ, ბევრ წარმატებას გისურვებ. ნინი, უბრალოდ სკეიტი როგორ ვითარდება, როგორია დამოკიდებულება და რამდენად პოპულარულია საქართველოში და პარალელები გავავლოთ შემდგომ სხვა ქვეყნებთან? საქართველოში სკეიდის ფედერაციაც არის შექმნილი, ლადო ბოჟაძე არის პრეზიდენტი, მაგრამ ქუთაისში სულ ორი სკეიტერი გვყავს. თბილისში უფრო ბევრი არიან და რა ვიცი, ანუ ეს ღონისძიებებიც ვფიქრობ, რომ უფრო კარგია, იმიტომ რომ განვავითაროთ ეს სპორტის სახეობა, ანუ უკვე ევროპელ ქვეყნებში ეს სპორტის სახეობა არის აღიარებული, როგორც როლიკები, ასევე სკეიტბორდი და
გვინდა რომ საქართველოსიც იყოს აღიარებული როგორც სპორტის სახეობა და ვფიქრობ რომ ესეთი ბავშვების ხელშეწყობით ეს მოხდება. თუმცა როგორ ფიქრობ, ინტერესის ნაკლებობას რაგან პირობებს? ინტერესი არის სხვათაშორის, აი მართალია გიომ როგორც თქვა, სკეილის მაღაზიები არ არის ქუთაისში და ზოგადად არც საქართველოსში ნორმალური სკეილის რა თქმა უნდა და ამიტომ საჭიროა მაღაზიები, მაგრამ რადგან ეს მაღაზიები არ არსებობს, ამიტომ ჩვენი ბავშვები თხოვნიან ხოლმე ქუეითებს, რომლებიც შემოდიან პარკში, იქნება ეს სკეიდი, ველოსიპედი, როლიკები და ვცდილობთ რომ ისინიც ჩართოთ და არ გავრიყოთ ჩვენგან. ანუ რაზე ვისაუბროთ, იცი, ვინ არიან მხარდამჭერები? ახსენე რომ ერთი კარგი ადამიანიო მხარს გვიჭერსო ჯერ კიდე იდეის არსებობიდან. ეხა ვინ არიან თქვენი მხარდამჭერები, რა შემდგომ სხვასაც გაუჩნდეთ мотиваცია, წვლილი შეიტანონ? ნუ კენს გახარებში. ჯერჯერობით სხვა მხარდამჭერი არ გყავს. თუმცა მე ვფიქრობ, რომ თუ ეს ღონისძიება კარგად ჩაივლის და ყველაფერი შეწავა როგორც მე ვფიქრობ, გონია რომ ქუთაისში გამორჩნდება ვინმე, თქო, კომპანია იქნება ეს ან კონკრეტული ადამიანი, რომელიც ხელშეკუწყობს და გვეხმარება. ანუ 20 ივლისი, დღეს შაბათი, უკმე დღე. ადამიანებს დრო აქვს, ხო? ანუ ეს არ იქნება მიზეზი ახალ და სამუშაოს საათებმა შემიშალა ხელი, ალბათ დასწრება თავისუფალია, ხო? რომელსაც აიღებს წარცისიც გითხარი და სადრო მათ ვინც არ იცის ინფორმირებული იყოს. ანუ მზადებას ვიწყებთ დილიდან, რა თქმა უნდა, 10 საათიდან და მე ვფიქრობ, რომ შუა დღეზე, აი 3-4 საათი. არა ჩვეულებრივი დრო. დაიწყება ღონისძიება, თანაც იქ სხვა ამაც რომ არის ცოდეს რომ ღონისძიება ტარდება, ძალიან ბევრი ბავშვია შეგნის და კი. ნინი, რა შეგიძლია უთხრა იმ ადამიანებს, ვინც სუდად იქცევა ხოლმე სკეიტპარკ გულისხმობა იმ შემოგანეს და მის დაზიანებას ცდილობს? მე რისი თქმაც მინდა და ზოგადად პირად და წუთხარი. შეგიძლია საერთოდ ესეც გამოიყენო? ანუ უბრალოდ ამ ბავშვებს მინდა მოუწოდო, რომ გან როგორმე განვითარდნენ, საკუთარი თავი განავითარონ. იმიტომ რომ მხოლოდ ეს გარჩევები და უბრალოდ სემიჩკა ღეჭო და ლუდი დალიო ასე შემდეგ არ არის, ვთქვათ, კარგი და ლამაზი, ამიტომ მოუწოდებ ამ ბავშვებს, რომ შემოგვიერთდნენ უბრალოდ, ჩაერთონ ჩვენთან ერთად სხვადასხვა აქტივობებში, ჩვენ მზადდავართ რომ ისინი მივიღოთ. თუ არ აქვთ საშუალება რომ ვთქვათ, სკეიდი, როლიკები ჰქონდათ, მაშინ ჩვენ რა თქმა უნდა ისევე როგორც სხვა ადამიანებს მივცემთ, დავეხმარებით, ვასწავლით, უბრალოდ ვითხოვ რომ ამ ბავშვების ჩართულობა ჩვენთან ერთად. იმედია, აუცილებლად შემოგიერთდებიან და 20 ივლისიდან შემდგომ დამეგობრდებით. რაღაც ესე დიდი კოალიცია იქნება და შენი სამომავლო გეგმები რას უკავშირდება, ნინისიც გითხარი? სამომავლო გეგმები. მე, როდესაც პარკი გაიხსნა, ვთქვი, რომ თუ დავინახავდი აქტიურობას, რაიმე სახით ჩართულობას ჩემი თანატოლების მხრიდან, მაშინ ჩემს ქალაქში დავბრუნდებოდი, იმიტომ რომ ნამდვილად არ მინდოდა, რომ ქალაქიდან წავსულიყავი. მაგრამ ანუ ვერ დავინახე ეს აქტიურობა, მაგრამ დავინახე გიოს თანატოლების აქტიურობა და ჩართულობა. ამიტომ მე ეხლა უკვე ვიცი რაც უნდა გავაკეთო, ამ ბავშვებს მომცეს ძალიან დიდი სტიმული, ესენი ჩემი იმედი არიან და აი ამ ბავშვების გულისთვის მინდა რომ არ დავნებდე და ანუ მაინც ვეცადო რომ ჩემი ქალაქი ამ ხრივ განვავითარო და ყველანაირად გვერდში დავდგე, სწორედ ამ პატარა ბავშვებს. არა აქვს მნიშვნელობა ხო ტერიტორიულად სად იქნები? თავარია იყოს სურვილი. ყოველთვის მათ გვერდით ვიქნები. ბავშვებო, ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე ვიმედოვნებ და დარწმუნებულიც ვარ, რომ 20 ივლისს არაჩვეულებრივ სანახაობას აჩუქებ, როგორც საკუთარ თავს, ასევე შენს ოჯახს, შენს მეგობრებს და ყველა მათვისაც შემდგომ სურვილი გაუჩნდებათ, ხო? მიყვნენ ჯანსაღ ცხოვრებას, იყვნენ აქტიურები და შემდგომ უფრო ბევრი გახდეთ და კარგ საქმეს ემსახუროთ. ნინო, ნინი, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. წარმატებებს გისურვებ და ვისურვებ მაის სპორტის ეს სახეობა, რომელიც როგორც ხდება ხოლმე სხვაგან უფრო მეტად პოპულარულია საქართველოსშიც, გახდეს უფრო პოპულარული და მეტი მიმდევარი ხავდეს მას და ვისურვოთ ძალიან ბევრი კანონმორჩილი მოქალაქე გამორჩეულა დასაკისა. დროებით დაგემშვიდობებით, ხო? მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დროებით დაგემშვიდობები გიორგი, ძირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის ჩოლობრივი ახალგაზრდები გახდნენ ნინი წიქორიძე, გიორგი რობაკიძე. მათ ჩვენ აქვე დავემშვიდობებით, ამასობაში კი სრულიად საქართველოში 13 საათი 25 წუთი შესრულდა, რაც იმას ნიშნავს, რომ კვლავ რამოდენიმე წუთი ჩავისვანებთ და მომდევნო სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით უკვე გადაცემის მეორე ნაწილში, ასე რომ დამელოდეთ დროებით.